მოგესალმებით ბატონ დავით. თქვენ რას გიგრძნობთ გულ? გაბზარდეთ. გამარჯობას. გამარჯობთ. გამარჯობათ, იმიტომ რომ ჩვენმა ფეხბურთელებმა თავი წარმოაჩინეს ევროპის მასშტაბით, არა როგორც კარგმა ფეხბურთელებმა. ამ კომპონენტს მათ დაუმატეს კიდევ კარგი ადამიანობა და კარგი რაღაც ადამიანური თვისებები. მოქალაქეები არიან. მოქალაქეები არიან. თორემ თქვენ წარმოიდგინეთ ასეთი მომენტი, ხო? გუნდი ბოლო სასტვენი, საჯის სასტვენი, გუნდი ზეიმობს გამარჯვებას, უფრო სწორად უნდა იზეიმოს და ამ დროს ჩვენი ვარსკვლავი გამოეყოფა გუნდს და მიდის მსოფლიოს უდიდესი ფეხბურთელის თან ახლოს დასამშვიდობებლად. პატრისცემის გამოსახატავად და ეს მაყურებელს განმარტოთ რომ ხვიჩა გვარაცხელია 7 ნომერი მივიდა პორტუგალიის 7 ნომერის 7 ნომერთან და ეს ხომ ის ევროპაში ამას მიჩოულები არ არიან. არც იმას არიან მიჩოულები ევროპაში რომ ამარდაშვილი ესპანელ ჟურნალისტზე უბნება ხვიჩა გვარაცხელია თელს ესპანეთს გუნდზე უფრო ძლიერიაო. ეს ხო გამოწვევა? ეს ადამიანი იქ თამაშობს, იმ ქვეყანაში თამაშობს და ყველა იცნობს, ვარცხლავია. და ამ დროს როცა ამას ეს იმდონის გამოწვევა იმ სიღრმის რომ მე ხვალ სასწაულ თამაშს მოველი, მნიშვნელობა არ აქვს იდეაში. თამაშის შედეგს როგორ არ აქვს მნიშვნელობა? ჩვენ გავემარჯებთ, მაგრამ ისინი ისეთ კვალს დატოვებენ ყველა შემთხვევაში, რომ მთელი ევროპა შედეგის განდამოუკიდებლად ევროპაში ტარს დაუკრავენ. კიდევ რასაც მივაქციე, რატომ დავით მე ყურადღება, ეს არის და მე ჩემს შესავალ ტექსტში ვთქვი, ბოდიში ამ სიტყვების ხმარებისათვის, მოშველიებისათვის, ეს არის თაობა, რომელსაც ავტორიტეტები არ ხავს და ბოდიში ფეხებზე ჰკიდია. აი ერთი ფეხბურთელი 90-იანი წლებისა გვარს არ დავასახელებ, ამბობდა თავდასხმელი იყო. დღეს ცნობილი კაცია. ჩემს წინ იდგა პაოლო მალდინი. პაოლო მალდინი მართლა უდიდესი ფეხბურთელი იყო. ზინედინ ზიდანის ინტერვიუს საუბარს ყურე და უსმინე ლეონელ მესისთან და იქ ზიდანი ამბობს რომ მესი ეკითხება რომ ვინ არის ყველაზე დიდი ფეხბურთელიო და რასაკვირველია პაოლო მალდინი. ამბობს ზიზუ ზიდანი. და ეს ახალგაზრდა კაცინო იმ ხანად ახალგაზრდა და ეხაც ახალგაზრდა ამბობს რომ ჩემ წინ პაოლო მალდინი იდგაო, ამის მიკანკალებდა ფეხებიო, ხალხო რა ზევ ლაპარაკობ. მაგრამ ამ თაობისთვის მახასიათებელი არის ის რომ პაოლო მალდინი, ფაბიო კანავარო თანამედროვე პაოლო მალდინი, რომ კრისტიანო რონალდო, მესი, დიეგო მარადონა, სოცხალი რო იყოს თუ პელე, სოცხალი რო იყოს, ავტორიტეტები არ არიან და ეს კარგია. იმიტომ რომ ჩვენს ვარსკვლავებს ისეთი გზა აქვთ გავლილი. იცით რას გულით ხო? მართალია ქართული ფეხბურთის ხელმძღვანელები ამბობენ და ხაზს უსვამენ იმას რომ ჩვენი დამსახურება და რაღაცა, მაგრამ მოდით ოფიციალურ გვერდზე შევიდეთ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის და შევხედოთ აბა ვის რამდენი თამაში აქვს რა თამაშები ასაკობრივ ნაკრებებში. ნაკრების მწვრთნელები ვერ ამჩნევდნენ. მამარდაშვილს 19-ში თქვა თუ 20-ში არ უთამაშია, მხოლოდ 21-ში რამდენიმე თამაში. ქოჩარაშვილს საერთოდ არ აკარებდნენ. უმეტესობა ასეთია. კვარაცხელიას თითო-თითო თამაშები აქვს, ნათამაშები. ყველამ გაიარა ის წნეხი, რასაც ქვია საქართველოს საერთოდ ფეხბურთის სფეროში კარიერის გაკეთება. ისინი იქ დავაშკაცდნენ, იქ მიიღეს პროფესიონალური წრთობა და იქ გახდნენ ნამდვილი ფეხბურთელები და ეს ავტორიტეტები მოისპო. მათთვის არ არსებობს. ჩვენ პოლიტიკურ თემებს, ეს გლობალურ თემებსაც უნდა შევეხოთ ბატონ დავით. საქართველო არის პატარა ქვეყანა საფეხბურთო თვალსაზრისითაც. და ნუ გეოგრაფიულად პატარა ქვეყანაა ვიცით ჩვენ, მაგრამ საქართველოს ჰქონდა ყოველთვის ფეხბურთის მათ შორის ამბიცია რომ ის ყოფილიყო დიდი ქვეყანა, ძლავრი ქვეყანა, ალბათ უფრო სუსტი შეფასება. საქართველოს აი სხვა სპორტის სახეობა რო დავასახელოთ, სხვა თუ არაფერი, ორი მსოფლიო ჩემპიონი ყავს ჭადრაკში ქალთა შორის და მათ შორის პირველი, ნუ ის პირველი გახდა კალოტონი ნონა, იყო და არ მეშლება ქართულად ვიტყვი, პირველი დიდოსტატი ქალი ვაჟებს შორის, მამაკაცებს შორის. ნუ ახლა სოფლიო ჩემპიონებზე და ოლიმპიურ ჩემპიონებზე ზალოს ჭიდაობასა თუ ძიოდასა თუ სხვა სპორტის ამგვარ სახეობებში ნუ აღარ ჩაბობთლი, ხო? ნუ აზე ლაპარაკო. მაგრამ აი დღეს უკვე პოლიტიკური კუთხით ვილაპარაკო, თითქოს საქართველოს ამბიცია
მინავლებული 90-იან წლებში დამოუკიდებლობას ერთად შევეცარით, ერთად მოვიტანეთ. 90-იან წლებში ეს ამბიცია გაჩნდა, ბაქო ჯეიხანი გაჩნდა, ბაქო ერზერუმი გაჩნდა ოდნავ გვიანებით. რაღაცეებისკენ მივდიოდით. ეხლა მე რუსული მაინც და მაინც სიტყვები არ მინდა ვთარგმნო, მაგრამ ვართ მიჩუმებული, ბალახში შესულები, შემძრალები, ხო? ამ უამბიციობისა და გამო ჩვენ ხომ არ დავინგრებით. ეს არა ამბიციურობა, ყველაზე მეტად იმ სფეროში ვლინდება, რომელსაც მე ვეკუთვნი. ზუსტად ვიცი ეს. აი შუადერეფანი, ხო, ცნობილი ჩვენი შუადერეფანი, რომლის იმედი გვაქვს. საქართველოს ამბიცია 0. არ არსებობს ამდენი წლის განმავლობაში შუადერეფანში საქართველოს მიერ წამოწეული რამე ინიციატივა. რამე ამბიციური მოთხოვნა. არც აშხაბადის დეკლარაცია. არ არსებობს ინიციატივას, მე გულიწყვები იცით ბატონო ირაკლი როგორი ინიციატივას, რომელიც გავლენას ახდენს დერეფნის მუშაობაზე. როგორიც ჰქონდა ჩვენ მაგალითად შევარდაძის პერიოდში, ხო, ნუ სხვა არაფერი და მაინ შუადერეფნის თუნდაც. ასეთი ინიციატივა არ არსებობს, ჩვენ ყოველთვის ჩუმართვათ. არა თუ ინიციატივა და არა თუ ამბიცია. თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ ტერიტორიაზე გადის ბაქო, თბილისი, ყარსის, კინიგზის უმნიშვნელოვანესი უბანი, რომელსაც ვერ ვაკონტროლებთ. რეალურად ვერ ვაკონტროლებთ. მაყურებელს მოუბოდიშე, ბატონი დავითი არის პროფესიონალ კინიგზელთა კლუბის დამფუძნებელი. კლუბის დამფუძნებელი, დიახ. ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ. უყურეთ, ბაქო გაძლებს შენ სესხს, საქართველოს აძლევს სესხს, კინიგზის მშენებლობისათვის. კომპანიები, რომლებიც ამ კინიგზის მშენებლობაზე არიან დაკავებულები, ამ სესხს ჩვენ ვუხდით თურქულ კომპანიას ან აზერბაიჯანულ კომპანიას. ისინი აშენებენ ამ მრავალი წლის განმავლობაში ყველა ვადების დარღვევით. ბოლოს და ბოლოს გვეღირსა ეაემონაკვეთის ექსპლუატაციაში, სრულფასოვან ექსპლუატაციაში გაშვება. დავარქვით რაღაცა უკაცრავად, რაღაცა ისეთი, ანუ და ცუდი სიტყვა ვეხმარო, სატესტო რეჟიმი, რა სატესტო რეჟიმი? სატესტო რეჟიმი ნიშნავს იმას, რომ როცა ერთ მატარებელს გავშვებ, მაგას სპეციალისტების ბრიგადა მიყვება, სწავლობს რა მდგომარეობაში ამატარებელი, რა სიჩქარე არის, როგორი აღმართი, როგორი დაღმართი, ქანობი როგორ არის, როგორ დაძლევს მემანქანეს წინა აღმდეგობებს, ტვირთი მდგომარეობაში ყველაფერს ანგარიში უნდა ჩავარდეს. სატესტო რეჟიმი ამას ნიშნავს. გაგიგონიათ, წლების განმავლობაში რკინიგზის უბანი სატესტო რეჟიმში მუშაობდეს? ასეთი რაღაცა არ არსებობს. ხო, წლების განმავლობაში. მე არ მინდა ძალიან ჩავიდე აი ამ დეტალებში, იმიტომ რომ მეტად სპეციფიკური მომენტებია და მეტად ისეთია, რომელიც უბრალო მაყურებლისთვის ეს ძალიან რთული გასაგები იქნება, მაგრამ ძალიან მარტივად გეტყვით ერთ რაღაცას, თუნებას მომცევთ, აი შტადლერი, ხო, გიჟდებით. ძალიან კარგი მატარებელია, ორსართულიანი, დიდი მატარებელია, კომფორტული ყველაფერი. უკაცრავად ბატონო, თბილისიდან ბათუმამდე ვერცად ვერ აჩერებს. მატარებელს არაზრს არ უვლია საქართველოს სამგზავრო მატარებელს, რომელიც ხაშურში, ზესტაფონში, სამტრედიაში მგზავს, რომ ვერ მოემსახურებოდა. და რატომ? რატომ ვერ ემსახურება? იცით რატომ? იმიტომ რომ ვაგონში შესასვლელი იატაკის სიმაღლე სხვა არის, ჩვენი სამგზავრო ბაქნების სიმაღლე სხვა არის, მგზავრი ვეღარ ჩადის და ვეღარ ჩამოდის. იცით რომ ეს მატარებელი ჩვენთვის არ არის აშენებული? იცით რომ ეს მატარებელი საერთოდ არაუშენებია შტატრელს? ისეთ რაღაცას ვამბობ, ეს აშენეს რუსეთისათვის, მოსკოვის კვანძისათვის, მოსკოვის სარკინიგზო სადგურების დასაკავშირებლად აეროპორტებთან, იქ რაღაც ჩემპიონატი ტარდებოდა, უნდა მომსახურება უნდა გაეწიათ მგზავრებისთვის, შეუკვეთეს, მაგრამ ავსტრიაში კი არ აშენეს. რუსი ინჟინერების დახმარებით, რუსი კონსტრუქტორების დახმარებით მინსკში ააშენეს. ასე რომ როცა ჩვენ აქ შპულერი ჩამოვიყვანეთ, შტადლერის გენერალური დირექტორი, ეს იყო მხოლოდ თეატრალური დათკმა. იქ არაფერი კავშირი ჩვენ არ ჰქონდა მაგათთან. უბრალოდ რუსულმა აეროექსპრესმა მოსკოვის სამგზავრო კომპანიამ ფული ვერ გადაიხადა, დარეკეს მოსკოვიდან და ეს მატარებლები 4 ჩვენ მოკვიდეს, 5 ბაქოს მოკვიდეს, მაგრამ ბაქომ ჭკუა ისწავლა და იქ მოკლე მანძილზე დააყენა, მაგრამ აი ეს მატარებელი
განკუთვნილია 35 წუთის, მაქსიმუმ 45 წუთის მგზავრობისთვის, ჩვენ ვაყენებთ ამას 300 კილომეტრ მანძილზე და სიგარეტის მოწევა მატარებელში არ შეგიძლია. ეს არის ის, რაც უბრალო ადამიანისთვის გასაგებია, მაგრამ კიმინგძის ინჟინერისთვის იქ იმდენი ნიუანსია. მე თქვენ ახლა რომ მოგიყვეთ დეფიციტებით თელ იმ კოლექტივს, ვინც ეს მატარებელი შეისყიდა, პირდაპირ სიცხრი სამართლის საქმეს გაუმზადეთ. ხო, და ნუ ახლა როგორ უნდა გაგიბედოთ და გითხრათ, ნუ მომიყვებით პეთქიმ დრო სხვა საკითხებიც გვაქვს და ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც მინდოდა საუბარი, ეს არის და ვრცელი საუბარი რამდენიმე კითხვაში ჩაშლილი. ეს არის ანაკლიის სპორტი, რომელიც ამ შუა დერეფნის ნაწილია, მაინც ესე უნდა თქვა. ხო, კოკისთანაც ვისაუბრე, რომ მე ყოველთვის ვიყავი ამ ანაკლიის სპორტის აშენების მომხრე. მანამდეც ვიდრე ხაზარაძე ჯგუფს და კონტი ჯგუფს გადაეცემოდა ის 2018-ში, 2017-ში. და უკვე შემდგომაც. მაგრამ მე მაინც არ მესმის რატომ ქართულ ხელისუფლების ლოგიკა. 2000-იან, 2010-იან წლებში, 15-ში, 16-ში საქართველოს ხელისუფლება ამბობს, რომ ანაკლია უნდა. უკვე შემდგომ 2-3 წელიწადში ამბობს, რომ ანაკლია არაზდიდებით არ უნდა, ოღონდ თუ ხაზარაძეს ვენდობით და არა გვაქვს საფუძველი რომ არ ვენდოთ, 70-80 მილიონია ჩადებული ანაკლიის სპორტში და ინვესტორებიც იყვნენ მზად რომ გადაეხადათ გარკვეული თანხა სხვა ინვესტორები. მაგრამ ხელისუფლება შლის ამ პროექტს, იმიტომ რომ ედავება ბევრი ისეთ საკითხში, რომელშიც მართალი არ არის. ან შეიძლება ნაციონალური მართალია, მაგრამ ეს ხომ ისეთი სტრატეგიული პროექტია, როცა ესე ჩაჩეხვა მისი არ შეიძლება. და გარკვეული პერიოდის შემდეგ ხელისუფლება უბრუნდება ჩემთან გასაოცრად ამ პროექტს და აძლევს ამ პროექტს ჩინურ კომპანიას, რომელზეც ტრამპის დროინდელ სახელმწიფომ დივან პომპეოს ნათქვა მიაქვს, რომ ჩინური კომპანია არაო, არავითარ შემთხვევაში. თქვენ სათხედავთ დიალექტიკას, ლოგიკას ხელისუფლების ქმედებებში. ზუსტად იმ ქმედებაში რა ქმედებითაც სტანდარტები ვიყიდეთ. გადავიკეთე ახლა მე სტანდარტები. დარეკეს მოსკოვიდან. მეტი არაფერი. და თქვენ თუ ანაკლია გინდათ, ახლა უკვე გინდა. ახლა შეგიძლიათ ანაკლია ჩინელებს მისცეთ. მორჩა. რატომ ჩინეთ ამ შუა დერეფანში რუსეთს თავისი ფეხის შემოყოფა უნდა? არა. ჩემი აზრით შუა დერეფანი, უყურეთ, შუა დერეფანი სად იწყება? შუარათ დერეფნის დასაწყისი არის ლიანგ იუნ კანგი. ეს არის პორტი, რომელიც 2013 წელს სიძინბინგი რო გამოვიდა სიტყვით პირველად ყაზახეთში და სადაც თავისი ინიციატივის შესახებ სარტყელი და გზა გამოაცხადა, იქ ყაზახებს დაპირდა რომ მე თქვენ ამ პორტს თქვენ სამსახურში ჩავაყერებ, გაძლევთ სიტყვას. შუა დერეფანი იწყება იქიდან. წამოვედით ახლა. მოვდივართ, მოვყვებით და შუა დერეფანი სრულდება საქართველოს შავი ზღვის პორტებში. კი ბატონო. მას სურს ეს კონტროლი. ვერ ჩინეთს სურს შუა დერეფნის კონტროლი. მან თავიდან ურთიერთობა დაამყარა თურქეთთან. უყურეთ, შუა დერეფანი ბაქო თბილისი ყარსის რკინიგზის შუა დერეფანი გრძელდება ბულგარეთის საზღვრამდე, აი ეს სახმელეთო სარკინიგზო, საერთოდ გვერდს აუვლის შავ ზღვას. გვერდს აულის და პირდაპირ სარკინიგზო ტრანსპორტით ბულგარეთის საზღვართან მიუერთდება, ესე იგი ევროპას და შედის ევროპის კავშირში. მაგრამ თურქებმა მრავალი წლის თანამშრომლობის შემდეგ ჩინელებს უთხრეს უარი. იქ იყო მოთხოვნები ძალიან ბევრი, ანუ მოშახელის ჩამოყვანა ჩინეთიდან, იყო საგადასახადო განაკვეთებზე საუბარი და კამათი, ბევრი უამრავი რამ, მაგრამ თურქებმა ამ ჩვენთან შედარებით ხო უფრო ძლიერი, უფრო მძლავრი ქვეყანაა თურქეთი, ყველა გაგებით, რათ უნდა ამას ბევრი ლაპარაკი. დასვეს სპეციალისტები და გაითვალეს რისკები, შეისწავლეს რისკები და სპეციალისტებმა ერდოღანს უთხრეს პირდაპირ დაუდეს დასკვნა, რომ თუ ამ რკინიგზას, ანუ უნდა ეშენებულიყო რკინიგზა ყარსიდან ედირნემდე, ეს არის ბულგარეთთან საზღვარი, ჩქაროსნული რკინიგზა, სადაც სატვირთო მატარებელი 160 კმ/სთ სიჩქარით იმოძრავებდა მინიმუმ. ეს იყო უდიდესი პროექტი, მაგრამ ეს პროექტი შეაჩერა. რატომ? იმიტომ რომ ის გავლენას მოახდენს თურქეთის სავაჭრო პოლიტიკაზე. ჩინეთი. ამ დროს ის ანებებს თავს უკვე რაკნას, შუა დერეფანი უნდა გააკონტროლოს, მისი მიზანი ეს არის. გააკონტროლოს დამოუკიდებლად, ჩაგეკითხებით, მოდის ვიხი დამოუკიდებლად, თუ იმდრო ეს ეჭვები, ეს ფიქრები, ეს ვერსიები ისმის, თუ კოლაბორაციაში რუსეთთან ერთად ჩინეთი გასაგები რომ არის არაწმინდა ძალა, იმიტომ რომ არა დემოკრატიული. დიახ, ხო? მაგრამ რუსეთი კიდევ უფრო ბრუტალური
დღევანდელ კონტექსტში ყოველშვაში ძალა არის და ჩვენ შინეთის საფრთხეს ქართული საზოგადოება ვერ ხედავს როგორც არა დემოკრატიული ქვეყნისა და სულ მუდმივად ლაპარაკობს რუსულ საფრთხეზე რაც რელევანტურია ხა უკრაინის ფრონტ ომის გათვალისწინებით მაგრამ ჩინეთი ცალკე მოთამაშია კავკასიაში უნდა რომ იყოს თუ კოლაბორაციაში რუსეთთან მე გეოპოლიტიკის სპეციალისტი არავარ, მაგრამ ბევრი სპეციალისტის მოსაზრება მომისმენია და დასკვნა წამიკითხია, რომ ყველა შემთხვევაში უკრაინის ომიდან რა შედეგიც არ უნდა დამთავრდეს, ერთი მხარე მოიგებს თუ მეორე მხარე, გამარჯვებული გამოდის ჩინეთი. ამიტომ ჩინეთი ფიქრობს იმ ვარიანტზე, თქვა წააგო რუსეთმა ეს ომი. მოიგო უკრაინამ და მოიგო დასავლეთმა. მანამდე მას ხომ უნდა კონდეს გამზადებული თავისი ბერკეტები შუა დერეფანში. ხო, პლაცდარმები, ბერკეტები, კი ბატონო. აი ეს მომენტია, მეტი არაფრით, ჩემთვის ეს არის. მეტი, ოღონდ როცა საქართველო, როცა შენ იძახი მე ევროპულ ჯაში გაერთიანება მინდა და შენ ჩინური კომპანია შემოგყავს შავს. ანაკლი ამ შემთხვევაში მომხიბვლელი აღარ არის. არ არის. და მე რიგით მოქალაქე ჟურნალისტმა ირაკლი დაბლეშ მაგარ უნდა დაუჭირო ანაკლიას მხარი თქვენი აზრი. ანაკლიას ჩვენ ჩინური ინვესტიციები დაშენებულს მხარი არ უნდა დავაჭიროთ და უჭიროთ და რატომ? ორ სიტყვაზე უშტილო. იმიტომ რომ ეს არის ყოველგვარი წესების დარღვევა ევროპის. ანუ შენ არღვევ ევროპულ წეს, თამაშის წესებს. ეს დაახლოებით იმას გავს, ხვალ ესპანეთთან თამაშის დროს ჩვენმა ფეხბურთელმა აუტი ჩამოაწოდოს ფეხით ან კუთხური ჩამოაწოდოს ხელით. ანუ ძალიან ისეთი დარღვევაა 11 მეტრიანი და არტყა 7 მეტრი. ანუ ეს როგორი დარღვევაა, იცით? რატომ ეს რა არის ევროპის მიზანი? ორი სიტყვით უნდა ვთქვა აუცილებლად, რა თქვენ თვითონ მე მიყვანეთ ამასთან. ევროპის მიზანი რა არის? 2050 წლის თვის შექმნას კლიმატურად ნეიტრალური ეკონომიკა. მთელი ევროპა კლიმატურად ნეიტრალური, ორი სიტყვით ვიტყვი ის, რომ ნახშირორჟანგის გამოყოფა ადამიანური საქმიანობის ნებისმიერ სფეროში უნდა დავიდეს ნულამდე. კი ბატონო. ამიტომ გერმანია მიმართავს თავისი სტრატეგია აქვს და ასე შემდეგ. კი ბატონო. მოვჩით. ეს არის მიზანი სტრატეგიული. მეორე მიზანი, ყველაზე მეტი ნახშირორჟანგი სად გამოიყოფა სატრანსპორტო სფეროში. მაშასადამე სატრანსპორტო სფეროში უნდა შემცირდეს ნახშირორჟანგის გამოყოფა. სათბურის აირების გამოყოფა უნდა შემცირდეს. როგორ უნდა შემცირდეს? ევროპის ყველა ქვეყნის ერთიანი ძალისხმევით. ამ დროს შენ შემოდიხარ ევროპაში მოთამაშე, რომელიც შენ იმ სტრატეგიას აღარ იზიარებ, იმიტომ რომ შენი თამაშის წესები თუ ასწდა ევროპულს, შენ ვეღარ ქმნი ევროპულ დამატებით ღირებულებას, ანუ იმ ღირებულებას, რომელიც ევროპის კავშირის ერთიანმა ძალისხმევამ შეიძლება მოგცეს და შემოყავს ჩინეთის კომპანია. და ჩინეთის კომპანია, ჩინური კომპანია როცა შემოყავს რისკები, ყველაზე მთავარი რისკი. მაგრამ ბატონ დავით, მესმის. ეხლა ხეთ როგორი ლოგიკა აქვს? ხელისუფლების მომხრე იმ პირს, რომელმაც დაახლოებით მაინც იცის ჩინეთი სად არის, იმ დროს ფერმა შეიძლება არის. ვირონიზირებს ხადია, მაგრამ მაინც. ანუ რაღაცა გაუგი არაკლის პორტის თაობას, ხო? მაგალითად ისინი ამბობენ შემდეგ რამეს, რომ აი ეხლა თავიდან რომ მიუბრუნდა საქართველოს ხელისუფლება არაკლის ღრმაწლოვანი პორტის პროექტს. ამერიკელებმა არ მიიღეს მონაწილეობა. და მე რა უნდა მექნა, რომ ამერიკელებმა ოკეან გაღმიდან ხას უსვამ, აი თქვა ისეთმა კომპანიამ, როგორიც იყო კონტი გრუპი, ან ის კომპანია Cerberus იყო ესეთი კომპანია, რომელიც შემოდიოდა უკვე შემდგომ ხაზარაზის კონსორციუმის პირობებში და ნუ იქ რას ხო შემოდიოდნენ და შემოდიოდნენ კომპანია. მაგრამ ეხლა არ მიიღეს. რიგით იქოც ილობას იცის. ჩინეთის კომპანიასთან ერთად, ჩინურ კომპანიასთან. არა, ცალკე. არ მიუღიათ არს. შემოდიოდნენ მიიღეს მონაწილეობა? მე არ მაგას ამბობ. მე არ მჯერა ამის. მე არ მჯერა ამისი რომ დასავლეთით და მონაწილეობა არ მიიღეს, უბრალოდ აღარ აღარც აღარ აღარ დაუძახეს, აღარ მოიპატეჩეს, აღარ დაუძახეს და გაფილტრუსიაშიც აღარ მოიყვანეს, ხო? არა, ეს იგივე ისე ვარიანტია, რომ იმას რა ქვია, საქართველოს კინიგზამ გამოაცხადა ტენდერი, ტენდერში ვითომ ვიღაცა კომპანიამ გამოიმარჯვა და შემოვიყვანეს. კეთილი, მეორე კითხვა ბატონო დავით, აქედან გამომდინარე კი არა, ნუ ცალკე კითხვა. მე მსმენი ამგვარი ლოგიკა. თუ ჩინეთი და სწორედ ჩინეთი იქნება ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის ფლობელი 59%-ის არ ვიცი მეტის ნაკლების და ასე შემდეგ რუსეთის ექსპანსია საქართველოსში წარმოუდგენელია ამიტომ და ამიტომ იმიტომ რომ რუსეთი ჩინეთს ვერ აი ამერიკელებს კი გაუბედავს რაღაცებს მე ამ ლოგიკის არ მჯერა გულახდილად კითხვი არ მივყვები მაგრამ თქვენს იქნება რუსული რუსეთი განცირულია ესე მაშინ ეს ჩვენ რას ვუშვებთ იმ ვარიანტს რომ დასავლეთის 50 ქვეყნიანი კოალიცია მარცხდება და რუსეთი იმარჯვებს
ამას უშვებენ. ეს დაშვება. ეს რა დაშვება? ამისთანა დაშვება, არ ვიცი მე, არ არსებობს. ხო, ჩანს ეს დაშვება ამოდი. ეს დაშვება. კი ბატონო, ეს დაშვება, მეტი არაფერი. და იმ ხალხს იმედია. რა გვაძლევს გოგისაც ვკითხე რა, გვაძლევს ცოტა სხვა თემისკენ შევხვევ ახლა და უბრუნდეთ მე შუა დერეფანს დანაგე. კი ბატონო. რა გვაძლევს ჩვენ იმის საფუძველს? რა ინდიკაციები არსებობს მაიმის, რომ დასავლური მძლავრი ალიანსი უფრო მალე ვიდრე გვიან? იმიტომ რომ მაინც თავის რესურსი აქვს, ხო თავის მიაქვს ადამიანური რესურსის და სხვა ეკონომიკური რესურსი. დასავლეთი უფრო ადრე ვიდრე გვიან უკრაინაში დაამარცხებს. ძალიან კარგი კითხვა. მე ხო სამხედრო სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ ხო ვაყურებდი და ვუყურებ სატრანსპორტო სიტუაციას რა ხდება. ომის, ანუ ეს სამხედრო შეიარაღება ამერიკიდან უნდა წამოვიდეს გემებით, უნდა მოადგეს ევროპის პორტებს. და პორტებიდან ეს უნდა შევიდეს ხმელეთზე, კი ბატონო, ფრონტის ხასთან, ხო? აი, აქ უკვე ვაკვირდები. და რა, ზუ ერთ რამდენიმე კვირის წინ, არა, ერთი კვირის წინ, ევროპის პარლამენტმა და პარლამენტმა მიიღო ტრანსევროპული სატრანსპორტო ქსელის განვითარებისთვის სახელმძღვანელო პრინციპები, სადაც განისაზღვრა ეგრეთ წოდებული სამხედრო მობილობის დერეფნები. დერეფნებიც არ ქონდათ განსაზღვრა. ეს ხო დემოკრატია, ხო ბიუროკრატიული რაღაცა. დემოკრატია ხო ბიუროკრატიასაც გულისხმობს. გულისხმობს და თანაცხომ იქ იმხელა ნებისმიერ ერთმა ქვეყანამაც რომ უარი განაცხადოს, რომელზეც დერეფანი გადის, წარმოიდგინეთ ამხელა. ეს დერეფნები სამხედრო დერეფნები განისაზღვრა ახლა დერეფნები ექვემდებარება მოდერნიზაციას დერ ყველა სახის ტიპის და სიმძიმის იარაღი უნდა გაატაროს ანუ შესაძლო კონფლიქტის შემთხვევაში დასავლეთსა და რუსეთს შორის ანუ ამისთვის მიდის სამზადისი და ეს დერეფნები განისაზღვრა რამდენიმე დღის წინ ანუ მე ვხვდები რომ ომი გაგრძელდება რამე სასწაული თუ არ მოხდა და რაღაც სუპერ რაღაცა ომი გაგრძელდება და არ დაგვიწყდება მანამ სანამ რუსეთი არ დამარცხდეს. ჩვენ გავიხსენოთ არ უნდა დაგვიწყდეს კაცო ოსტინის მარტში 2024 თებერვალს ომი დაიწყო და მარტში ჩავიდა კიევში და ოსტინმა თქვა ჩვენი მიზანია გამოფიტვა რუსეთის იმ დონემდე რომ ამ ვერ შეძლოს მეზობელი ქვეყნის წინააღმდეგ აგრესია. და ჩვენ ეს მიზანი აი ამასობაში მინდა აი ამ სიტყვით დავიწყებ ხო ამასობაში სადაც ვარ ჩვენ. უყურეთ ამას გეკითხებით მათ შორის უკრაინისა და მოლდოვის ევროკავშირთან მიმართებაში და წინაურების კონტექსტში. ყველა ქმედებაში რუსეთთან ვართ. ეს რუსეთის ფრთების ქვეშ ვართ აღმოჩენილი. არ ვიცი მე რუსეთთან მანამ სანამ უკრაინა არ გაიმარჯვებს. თუ მას შემდეგაც. უყურეთ ფორმულირება არის ესე. უკრაინამ გაიმარჯვა. ამ შემთხვევაში ჩვენს გავახცევ დასავლურ სივრცეში. თუ ჩავჩებით იმ პოსტ ომის მდგომარეობაში მყოფულზე. ყველა შემთხვევაში უკრაინის გამარჯვების შემთხვევაში ჩვენ რა პოზიციას არ უნდა გვეკავოს ეხლა? ეხლა და თქვათ მოსკოვს რომ ჩავეხუტოთ, დსთ-ში რომ შევიდეთ. ოდეკაბეში. ოდეკაბეში და საერთო სამხედრო ადგილი რო დავიკავოთ, რომელიც გასვას აპირებს. უკრაინის გამარჯვების შემთხვევაში ჩვენ ყველა შემთხვევაში დასავლეთისკენ მივდივართ. და ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებს ვიბრუნებთ. მე ასე ფიქრობ, მე იქიდან ვარ, გალიდან და ამაზე ვოცნებობ და ამაზე გადაღამეს ვასწავლოთ. კიდევ ერთი კითხვა, თუ არ შეწუხდებით, ნატოსთან მიმართებაში. ნატო მე მქონდა ამ შემ ტერიტორიალში ამგვარი პასაჟი, რომ სომხეთი ახსენე თქვენ და როლთ ეხლა გამახსენდა სწორედ ამიტომ. სომხეთი რომელიც ძირად გამორჩეული ქვეყანა ნატოსთან ურთიერთობაში არ ყოფილა. მათ შორის არის პრემიერ ფაშინიანის პრემიერობის დროს, იმიტომ რომ თავისი შიდა პრობლემები ჰქონდა და აქვს სომხეთს. მაგრამ ეს ლიდერი, სომხეთის დღევანდელი ლიდერი, სულ უფრო მკვეთრ ნაბიჯებს დგამს, ოდეკაბედან რუსეთს სომხეთი გამოხავს, ან რუსეთს ღია დეუბნება, რომ მე და შენ ერთად არ ვართ. ხო შეიძლება აქვე ვიტყვი, რომ სომხეთის წარმატება ჩემი და არა მხოლოდ ჩემი აზრით დასავლური ინტეგრაციის გზაზე დიდწილად დამოკიდებულია ჩვენზე. იმიტომ რომ თუ ჩვენ ვიქნებით რუსეთის ფრთების ქვეშ, სამხრეთმა რამდენი არ უნდა იომოს საკუთარი დასავლური არჩევანისთვის, დასავლური გზისთვის, ეს ომი ალბათ ომი პირდაპირი ან არაპირდაპირი უფრო მნიშვნელობი წარუმატებელი იქნება. სამხრეთი მიწვეულია ნატოს სამიტზე, ივლისში ვაშინგტონში. კი ბატონო.
საქართველო მიწვეულია ცხადია, იმიტომ რომ ასპირანტი ქვეყანა ვარ სხვა თუ არაფერი, მაგრამ ოდენ საგარეო საქმეთა მინისტრის დონეზე მიემგზავრება ჩვენი დელეგაცია. რას ეუბნება, უკვე მე რამდენი ხანია, საქართველოს ხელისუფლება დასავლეთს, რომ დავამთავრეთ, ეს უკვე ბოლო ეპიზოდებია ჩვენი ურთიერთობისა. ბატონო ირაკლი, მე ამაზე ვერ გიპასუხებ. იქ უნდა მიპასუხო. ქვეყნეული ვერსია უნდა შევთავაზოთ. საქართველოს გარეშე სომხეთი როგორ უნდა გავიდეს? ვერ გავა. სოფლიას. ჩემი აზრით ეს არის. ჩვენ ვართ, მე ხომ ყველაფერს ლიან დაგებიდან უყურებ. მე ხომ ყველა პროცესს, თვით ევროკავშირის განვითარებასაც კი, რომლის საფუძველში თუ გავიხსენებ ძველი ისტორიას, ევროკავშირი რა არის? ქვანახშირის და ფოლადის გადაზიდვა, ესთან დაგავი. ქვანახშირის და ფოლადის გადაზიდვა გაგიგიათ კინიგზის გარეშე? ანუ მიხვდით კინიგზა ყველაფრის საფუძველშია. დავამკვირდეთ ახლა რაც ხდება ევრაზიის კონტინენტზე. ევრაზიის კონტინენტზე ყველა პოლიტიკის გამით და ყველა პოლიტიკა საფუძვლად უდევს რკინიგზა. ლიანდაგები. რეალ დიპლომატიას შეარქვეს კაცო უკვე. აი ამ სიტუაციას რომ სარკინიგზო დიპლომატია. მე სულ ამ რელსებს ვაკვირდები და ჩინი ისა სომხეთი რელსი როგორ უნდა გაგრძელდეს და როგორ უნდა განვითარდეს ქართული რელსების გარეშე ჩემთვის წარმოუდგენელია. და მე და კიდევ სხვაში ჩაკეტილი ქვეყანაა, სხვაზე გასასვლელი არ აქვს. ხო, არა, მე გეთახმები, სომხეთთან დაკავშირებას. ანაკლია, ბატონო დავით. ანაკლიის ხმაწყლოვანი პორტის კონსორციუმისაც უკვე ყოფილმა ხელმძღვანელმა ტედ ჯონასმა თუ არ ვწდები თქვა, რომ იმ შემთხვევაშიც კი თუ ჩინელები აშენებენ ანაკლიის პორტსო, ეს იქნება ჟიგული და არ იქნება მერსედესი. არ იქნება. არაზრუნვს. აშენებენ კი ისინი თუნდაც ჟიგულის. არ ვიცი. ჩვენ ხო ჰიპოთეტურად. იმიტომ რომ ეგრე აშენებდა ხაზარაძეც. მაგრამ ის რაღაც ეტაპზე ჩავარდა. მოდი ესე ვიტყვი, თუ ხელისუფლება იცვლება 26 ოქტომბერს. ვერ აშენებენ. ამ შემთხვევაში ახალი ხელისუფლება სავარაუდოდ მიდის ურთიერთობების გაწყვეტაზე, ნუ ის თუ პრინციპულია რა თუ სწორი ხედავს საკითხებს, ურთიერთობების გაწყვეტაზე ჩინურ კომპანიასთან და ახალი ტენდერის გამოცხადებაზე, ახალ ახალი რეალური სამუშაოები ჰქონდათ ბატონო ირაკლი დაწყებული თურქეთში ჩინელებს. სამუშაოები ჰქონდათ დაწყებული და ხალხი ჰქონდა ყავდა ჩამოყვანილი უკვე ქვეყანას და რკინიგზას, ჩკაროსულ რკინიგზას აშენებდნენ, ყარსიდან ედერნებდა და ერდოგანმა შეაჯერა და გაუშავა. ეგ ისეთი პროცესია, როცა სახელმწიფო ინტერესებს როცა ეწინა აღმდგება შენი ქცევა და შენი მოქმედება. შენი მოქმედება საქართველოს ხელისუფლების გულის ხო პარსებითად ეწინა აღმდგება? სახელმწიფო ინტერესში ეწინა აღმდგება შუადერეფანის განვითარების კონტექსტში. არა მარტო ანაკლიას გულის ხო, არამედ მთლიანად შუადერეფანს როგორც ჩვენ ძალიან მომატებული წარმოდგენა მოლოდინები გვაქვს შუადერეფანთან დაკავშირებით. როცა შუადერეფანი არ მუშაობს, ან ნაცვლად მუშაობს. ჯერ ერთი შუადერეფანი მუშაობს. ის მომენტი, რომ ეს იყო თავიდან პირველი რეაქცია იყო, როცა უკვე ტვირთმფლობელებმა ევროპაში გადაწყვიტეს ზოგიერთმა პროტესტის ნიშნად, ზოგიერთმა წმინდა პრაქტიკული ბიზნესის თვალსაზრისით, იმიტომ რომ იქ პრობლემები შეიქმნა სადაზღვევო კუთხით, თორემ სანქციები ტრანზიტზე რუსეთის ტერიტორიაზე სარკინიგზო გადაზიდვებთან დაკავშირებით არ მოქმედებს. ვიმეორებ, სანქციების რუსეთის ტერიტორიაზე სარკინიგზო გადაზიდვებთან დაკავშირებით არ მოქმედებს. თავარი გადასასვლელი მალაშევიჩე ბრესტის გადასასვლელი ბელორუსსა და პოლონეთს შორის გადატვირთულია, მატარებლებს ვეღარ აუდიან. ანუ ის რომ შუა დერეფანე კონკურენციას გაუწევს ჩრდილოეთის დერეფანს, ანუ რუსეთის ჩანაცვლებს, ეს გამორიცხა, ასეთ რაღაცა არ არსებობს. და მეორე, კიდევ ერთი რაღაც უნდა გიო არ ვერ გაუწევს ალბათ, იმიტომაც რომ ჩვენი სარკინიგზო ინფრასტრუქტურა ასე სკვერისაუბრეთ და საპორტო ინფრასტრუქტურა თლაცეს რიგში არ არის, ხა ყველაზე დიდი პორტი დღეს ფოთი გაგდა. დაადო მსოფლიო ბანკმა დასკვნა. ყველაფერი რომ მოაწეს რიგო. აბსოლუტურად ყველა ინფრასტრუქტურული პროექტი რომ განახორციელო, როგორც კასპიის ზღვაზე, ისე შავ ზღვაზე და ისე კასპიის ზღვასა და შავ ზღვას შორის, ყველა ინფრასტრუქტურული პროექტი იდეალურად რომ განახორციელო, 11 მილიონ ტონას ვერ ასწდება 2030 წლისთვის. მსოფლიო ბანკი დებს დასკვნას და ახლა არ გაინტერესებს ის 11 მილიონიდან ტრანზიტი რამდენია. 11 მილიონიდან 7 მილიონი არის ვაჭრობა სომხეთსა, რუსეთსა,
საქართველოსა და ის აზერბაიჯანს, საქართველოსა და ყაზახეთს შორის. სატრანზიტო ტვირთი რჩება 4. ამ 4-დან ჩასატარ. 4-დან 2.3 მილიონი ტონა არის ჩინეთიდან ევროპაში ჩასატანი და რატომ? კითხავს სვამ. რატომ არის ასეთი პატარა? იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცნობთ, მოსახლეობა არ იცნობს სარკინიგზო გადაზიდვების ანატომიას ჩინეთიდან. ვის აწყობს ჩინეთიდან ევროპაში სარკინიგზო გადაზიდვები? კითხვა დავსვათ და ვუპასუხოთ პირდაპირ. მხოლოდ ჩინეთს. ეს არ არის ეკონომიკურად გამართლებული გადაზიდვები. ჩინეთს ევროპასთან სავაჭროდ არაფერი არ ჭირდება სარკინიგზო გადაზიდვები. საზღვაო პორტები აქვთ ორივეს, ერთსაც და მეორეს და საზღვაო ტრანსპორტი უფრო იაფად, უბრალოდ ცოტა დროშია მეტი ხანგრძლივობა თორე. უფრო იაფად ზვირია ეს სარკინიგზო გადაზიდვები. მაშინ რატომ შემოიღო ჩინეთი და რატომ აწובה სწორედ ჩინეთი აი ამ სარკინიგზო გადაზიდვებს? მაშინ ჩვენ უნდა ვიცნოთ ისტორიას, ანუ ჩინეთის შიგნით რამ გამოიწვია სარკინიგზო გადაზიდვების განვითარება და რა რატომ სიცინბინგმა რატომ გააკეთა ეს ყველაფერი? იმიტომ რომ სიცინბინგის განვითარების სტრატეგიის მთავარი მიზანი არის ჩინეთის უზარმაზარი ქვეყნის დასავლეთის რეგიონების, ანუ დაბალი ეკონომიკური მაჩვენებლების მქონე რეგიონების ამოწევა, დახმარება და იცით ერთი მატარებელი რა უჯდება პეკინს? $100,000. $100,000 უხდის, დაახლოებით $100,000 უხდის პროვინციის გუბერნატორს და პირობას აძლევს თანაც ამ $100,000-ის გადახდისთვის ერთი მატარებლისთვის. შენ რამც უფრო მეტ მატარებელს გააგზავნი, თვითონ მატარებელში $100,000 გიხდი. იერარქიულ კიბეზე პეკინისკენ მიმავალს პარტიულ იერარქიულ კიბეზე სწრაფდაწინაურებას კპირდები, დახოცეს ერთმანეთი, ხალხი დაიჭირეს. იცით რატომ? 40 ვაგონიდან 20 ვაგონს სარიალს აგზავნიდნენ. არასდროს ჩინეთიდან გაგზავნილი მატარებლების და ვაგონების რაოდენობა, ანუ საბაჟო მონაცემები არასდროს არ ხვდება ევროპულ საბაჟო მონაცემებს. ყოველთვის დიდი სხვაობაა, ყოველთვის დიდი სხვაობა და ყოველთვის მეტია ჩინეთიდან გაგზავნილი ტვირთნაკადის მოცულობა, ვიდრე ევროპიდან ჩინეთისკენ გაგზავნილი ტვირთნაკადის მოცულობა. იმიტომ რომ ერთ მხარეს არის სწორად თქვით თქვენ, სწორად აღნიშნეთ ადმინისტრაციული ბრძანებითი ეკონომიკა, იქ პეკინიდან ვიღაცა ყურმილს იღებს და მატარებას აგზავნის, მეორე მხარეს არის თავისუფალი ბაზარი, ტვირთმფლობელს არ აწყობს ასეთი გადაზიდვები და ის მიმართავს სხვას. მეტი ჩინეთი საქართველოში, ბოლო კითხვა ბატონ დავით, მეტი ჩინეთი საქართველოში არის თუ არა საფრთხილო ეკოლოგიური, დემოგრაფიული უსაფრთხოების მათ შორის თვალსაზრისით, ეკონომიკური და უსაფრთხოების თვალსაზრისით? ყველაზე დიდი რისკი ევროპული დასკვნების თანახმად, ყველაზე დიდი რისკი უკავშირდება ინფორმაციის გაჟონვას და 5G მონაცემებთან დაკავშირებულ ოპერაციებს. აქ ხო ლიდერი ჩინეთია და ის რომ პორტს აშენებს იქ საქართველოში, ყველაზე მეტად რა უნდა იმას სამხედრო თვალსაზრისით და ყველანაირად აი საინფორმაციო თვალსაზრისით? ვერ აკონტროლებს ევროპა, უდიდესი რისკის წინაშე დგას. 40% საპორტო სიმძლავრეების ევროპის გარშემო ჩინეთი აკონტროლებს. ოღონდ ის რომ თლიანად პორტი იყოს მის კონტროლს ქვეშ და ის რომ იქ 51% საქართველოს იქნება და 49 ზღაპრები, ეს ყველაფერი, ეს არის დიდი რისკი. ეს შეფასებულია, დასკვნებია დადებული და ანალიზებია გაკეთებული, რა ეს არის უდიდესი რისკი სამხედრო თვალსაზრისით. ეს როგორ შავ ზღვაში, საერთოდ რა შავ ზღვაში ყველაზე დიდი ტარიფები არის შავი ზღვის პორტებში, ჩვენ პორტებში, ტრანსპორტში, ფოთში და ანაკლიაში, იმაში ბათუმში ყველაზე დიდი ტარიფია. ახლა და მესამე პორტს აშენებს ჩინეთი და წარმოიდგინეთ ახლა მთლიანად შავი ზღვის აუზში ყველა პორტებთან შედარებით ყველაზე ძვირი. იცით რა უპასუხეს ერთ-ერთ უდიდეს ევროპულ გადამზიდავს ფოთის პორტში? ფოთის პორტში უთხრეს ტვირთის გადაზიდვაზე იყო საუბარი და დასკვნებში წერია, თუ გინდათ ლინკს ჩაგიგდებთ, მაგრამ ვიცი რომ ისედაც მენდობით. ტვირთი გვაქვს მოსატანიო საქართველოსიო, სტამბოლში მოიტანეთო. ფოთის პორტმა უპასუხა, სტამბოლში მოიტანეთ და იქიდან მანქანებით წამოვიღებთო. იმდენად ძვირია, იმდენად არა ვერ აკონტროლებს სახელმწიფო თავის საზღვაო პორტებს, იმდენად ვერ აკონტროლებს თავის საზღვაო პორტებს, რომ ანუ წარმოიდგინე საზღვაო პორტებს ვერ აკონტროლებ, ბაქო-თბილისი ყარსისკენ იგზას ვერ აკონტროლებ, შავი ისა შუა დერეფანს ვერ აკონტროლებ. ჩვენ სახელმწიფო არ ვართ. ის სერიოზული სახეები და ის სერიოზული გამომეტყველება
ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლებისა, რომლებიც ჩვენს უდიდეს მომავალს რომ გვიწინესწარმეტ, კარგით რა, ჩვენ ხო ვიცით, ვინც ამ თემებზე მუშაობთ, ხო ხედავთ. ხო იქ სიღრმეში რა ხდება? იგივეს მივიღებთ, რასაც ღებულობთ შტატელში, დადგება სამტრედიაში მატარებელი გზარული ვეღარ ჩავა და ვეღარ ჩამოვა. ზუსტად ეს იქნება ჩინეთში. იქ ქართველი ვერ იხეირებს, ანაკრიაში ვერ იხეირებს, ვერანაირად. გამორიცხულია, ლამაზი პორტი იქნება. სუპერ თანამედროვე, შეხედავდა იქნება მშვენიერი, მაგრამ არ იქნება ქართველი კაცისთვის. იქ იქ მოიგებს ვიღაცები, ქართველი საქართველოს წარმომადგენლები მოიგებს, ძალიან დიდ ფულს გააკეთებენ. ეს რა არის ჩინური, ჩინელი არის, ზუსტად ის რაც უსულია. ისინი ხო ამას ხომ ვეღარ თმობენ, აი მაგალითად საქართველოს კნიგზაში, ვარდების რევოლუციის შემდეგ ვერ მოვიდა ხელისუფლება, რომელმაც დათმოს ერთი რაღაცა, რომ ეს საქართველოს კნიგზა არ არის ფული წყარო. ანუ ვერ დათმო, ვერ ცერთმა ხელისუფლებამ. გავგიჟებულები ვართ კინიგზელები იქ, იმიტომ რომ ჩვენ ყველაზე სწრაფად ვგრძნობთ რა ტიპის ხელისუფლება მოდის ჩვენთან. აი ორი თვის, სამი თვის თავზე ვიცით, ვინ მოდის. მოვიდნენ დემოკრატები თუ მოვიდნენ ბანდიტები. ყოველთვის ვიცოდით. ყოველთვის, უღონ ჩვენ არავინ არ გვისმენს. გამორიცხულია და თუხმას ამოიღებ გაგიშვებენ კინიგზიდან. კინიგზა არის დიდი მაფია. თქვენ წარმოიდგინეთ, ევროკავშირის დირექტივებს ვასრულებთ, რომ გვეუბნებიან ჩვენ თავრობიდან ერთი დირექტივა, ერთი მითითება, ერთი ნაბიჯი ამ მიმართულებით სარკინიგზო ტრანსპორტი რასაც ქვია, არ გადადგებულა. ერთი ნაბიჯი რა, რომელიც აუმჯობესებს შენი კომპანიის ეფექტიანობას, ზრდის, უკეთეს ხდის შენს კომპანიას. ერთი, რატომ? როგორც კი შენ, ესე იგი, ყველაზე დიდი პოლიტიკური დაკვეთით თანამდებობების დაკავება. წარმოიდგინეთ, ოთახში ზის ხუთი ადამიანი, სპეციალისტი არის ერთი რკინიგზელი, ოთხი არ წარმოდგენა რა, რატომ არის იქ? ეს არის საქართველოს კინიგზა. და საქართველოს კინიგზა არაფერი, აი ჩემი თავრობის მაჩვენებელი მუშაობის გამომხატველი ტაბლოს დაუყენებ ერთს, უბრალოდ. აი თავრობის თავმჯდომარე მოვიდა, დაჯდა სამუშაო ოთახში და ტაბლო ერთი სპიდომეტრი ჩემი მატარებელი დღეს დადის 40 კმ/სთ სიჩქარით, მორჩა. თუ არ იზრდება ის მატარებელი სიჩქარე, თქვენი ჩვენი ეკონომიკა არ იზრდება, ზღაპრებია ის, რომ გვეუბნებიან, რომ ეკონომიკა იზრდება და რაღაცა. ყველაზე დიდი ტვირთი საქართველოს დღეს ეკონომიკისთვის არის საქართველოს კინიგზა. თავი ყოველთვის ხო აი ამდენი მილიონი ტვირთი რა გადაზიდე, მილიონი ტვირთი რა დაგიჭდა მერე, რომ გადაზიდე? აბა ხარჯი მიტყარი, ხარჯი ხო არავინ არ ლაპარაკობს. შემოსავლებმა გაიზარდა, შემოსავლები, შემოსავლები, ხარჯი, როგორც კი შემოსავლები იზრდება, იმავე წუთს ხარჯები იზრდება ჩვენი კლინიკაზე. ჩვენი კლინიკის ეფექტიანობა არასდროს არ იზრდება. გამორიცხეთ ეს. არ არსებობს, იმიტომ რომ ის მაჩვენებლები, რომელიც კლინიკის სარკინიგზო კომპანიის ეფექტიანობას განსაზღვრავს, არასდროს საქართველოს კლინიკაზე არ ითვლება. გამორიცხეთ ეს, იქ არის რაღაც არის, ვაგონის ბრუნვა, სიჩქარეა, მატარებლის ხერძზე დაწოლა, 1000 რაღაცა, არასდროს არ თვლიან. უღმესი მადლობა, ბატონი დავით გოჩავა იყო ძველი ძალიან საინტერესო სტუმარი.